რა ჟურნალისტები ბიჭო? აგო ჩვენ როგორ გაგვიმეთ ჟურნალისტები? რა ჟურნალისტები? Ჩავარავ. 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 გამარჯობა, თქვენ აპირებთ ხალის გაჩენებას. გამარჯობა, გაჩენებას არ ვაპირებთ და კეზერაშვილის ნაპარავი ფულებით შექმნილი ტელევიზიის კომენტარის გაკეთებასაც არ ვაპირებთ. 25 ლარი, ეს არ არის ეფასია და სავარაუდოდ. ვიღარ, ვიღარ ესეთი რომ გეყარ ჩემ ქუჩაზე და კივი. წყალი გადმომასხეს, ბატონო თავზე, ნორმალური. არაუშავ. ბატო არაუშავ. გირზი ხარ არბა. ხერ ხარ თავზე წყალი. მე გეუბნები, რატო ყვირი ხარ ჩემ ქუჩაზე შენ? ლე ვისალოდებით. მანე მეგაზული და ვისალოდებით. მანე ვისალ English, you can speak English. You can speak, I mean, address Saakashvili in English. No problems at all. Stay strong. We'll get out and we'll fight for you and for us. Yeah. Please. Where are you from? I'm Georgian. Yeah. My name is Timuras. ჩემ საქმეა საერთოდ. რა, იწოციან და სოფელსოფელი დიოთ ხარსა. რა გაინტერესებს? არა, ბატონ ბიზნესს არ უბნებენ, ფულს მოიგებს და ხარ. ბიზნესს ან შენ და ან თქვენ და ან მე. და საინტერესო ეს არის. 500 მილიონი დიდი ხარ. აბა რა შეინტერესებს? 100 ძიეთ. რატო გიჩხუბებით ბატონო? გიაგეთქვი, უაზრო. გესალმეთ და უკვე ჩხუბებით. უაზრო რაღაცაზე ვიგირე. დადი ხარ ამ ბენზინს აზეთონ თან თავსაცი. კიდევ ერთხელ შეეცდება რომელიმე მთავარი არქი ჟურნალისტის დაბულინგებას და მიიღებს მწარედ კბილებში. A few moments later. ნიკა გვარამიას განდები ჩვენ.